ქართუ ჯგუფის ბედს, ასევე იმეორებს შეპესე, ბურჯი, დაყადაღებული კომპანია, აუქციონზე გაიტანეს, ობიექტის საწყისი, ფასი 5.53.831 ლარია. აღსრულების ეროვნულ ბიუროში აცხადებენ, რომ ეს თანხა კომპანიის საბაზრო ღირებულების ნახევარია. აუქციონის შესახებ განცხადება შემდეგ ვებ-გვერდზეა განთავსებული www.aukcion.ge. შეპესე ბურჯი აუქციონზე მას შემდეგ გაიტანეს, რაც კომპანია სასამართლოს მიერ მას ზედაკისრებული ჯარიმა არ გადაიხადა. ბურჯი ჯარიმას უკანონოდ მიიჩნევენ. შეგახსენებთ, რომ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევის ბრალდებით სასამართლომ შეპესე ბურჯ ჯამში 12 მილიონამდე ლარის გადახდა დააკისრა. აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ ჯარიმის გადახდის შემთხვევაში აუქციონი ავტომატურად შეწყდება. ჩვენ თვლით, რომ ეს ჯარიმ არის უკანონო და ამ ჯარიმის გადახდა საწოპედედი და აჯადაგვიშტი. სამართლიანი მას დამტკიცება ქვეყანაში ძალიან ძნელია. იმ სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომ დაიკითხოს პიროვნება რა გადაწყვეტილებაც მიიღეს ბურჯის შესახებ, ну, мне кажется, что самартло самартлианობაზე აქ ლაბარაკი არ არის. მე მინდა ერთი თქვა და მოუწოდო ყველას, ვინც პოტენციურად შეიძლება აუქციონში მიიღოს მონაწილეობა. ნუ გააკეთებენ ამას.